გამორჩეული იტალიური გემოები, მრავალფეროვანი მენიუ, ხარისხი, დახვეწილი სერვისი, ყველაფერი ეს ერთ სივრცეში, ნეაპოლიტანური პაცას გარშემო ერთიანდება. პირველ მომხმარებელს პაცა 2019 წელს უმასპინძლა და მას შემდეგ თბილისში თავისი შეუცვლელი ადგილით დაიმკვიდრა. როგორც ამბობენ, პაცამ სტრიტფუდ ინდუსტრია კარგად გემრიელად შეაჯანჭარა. როგორ იწყება პაცას ისტორია და რა გეგმები აქვს ბრენდს გადაცემაში პაცას თანადამფუძნებელს ქეთო პაპავას მოსმინდობთ. ქეთო, მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. სულ მშვიდობისა, ესე მოგესალმებით მე. დავიწყოთ ისტორიით. როდის იწყება პაცას ისტორია, საიდან გაჩნდა იდეა და რა იყო ეს პირველი ნაბიჯები, რაც ახლდა ამ პროცესს? ხო, ეს ისტორია ძალიან ბევრჯერ მაქვს მოყოლილი. ხანდახან მინდა ხოლმე რაღაცები შევცვალო, რომ ბანალურად ერთი და იგივე ისტორიას არ ყვებოდე, მაგრამ მეცდები შორიდან დავიწყო, რომ ბევრად საინტერესო მოსასმენი იყოს. მე და ჩემმა მეუღლემ, აჩომ, წლების წინ, 2018 წელს დავიწყეთ ციგნზე მუშაობა. შორიდან იწყება ეს ისტორია, იმიტომ რომ ჩვენი ფინანსური ნაწილია. ციგნზე მუშაობა, რომელიც იყო ქართული გემოს მემკვიდრეობა, მოვიარეთ მთელი საქართველო საკუთარი ხარჯებით, დაფინანსებებით მივიღეთ, რა თქმა უნდა, მცირე სხვადასხვა კომპანიისგან და შემდეგ უკვე ამ ციგნიდან მიღებული შემოსავლით გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ბიზნესი წამოგვეწყო. ონ ესე თქვა იმ პერიოდში, როდესაც ტელევიზიაში ვმუშაობდი, როდესაც ხალხი ასე თუ ისე გვიცნობდა, ნდობა ჰქონდა ჩვენს მიმართ და ამ ნდობის გამართლება გადავწყვიტეთ და გადავწყვიტეთ დაგვეწყო პასტის ბიზნესი, ანუ გვინდოდა პასტის კეთება. იქიდან გამომდინარე, რომ ფართის პოვნა ძალიან გვჭირდებოდა. ჩამოვიტანეთ ყველანაირი ინვენტარი, გამოვიწერთ პასტის სახარშები, პასტის სასამზადებელი და დავიწყეთ ფართის ზებნა ვაკეში. ვაკეში ვიპოვეთ ფართი, სადაც დაგვდა პიცის ჩაშენებული ღუმელი, რომელიც იყო უფუნქციო. გამოყენებული არ იყო სათანადოდ და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მიგვეთ, ანუ ეს განძი იყო ფაქტიურად და გადავწყვიტეთ ჩვენი კულინარიული ცოდნა, რაც ქონდა ყველაფერი ჩაგვედო, დაგვევიწყებინა პასტა და გაგვეკეთებინა კარგი ნაპოლეტანური სტილის პიცა. ამ ნაპოლეტანურ სტილს ხას უსვამ, იმიტომ რომ ნაპოლეტანური პიცა კიდე ცალკე სახეობა, ანუ ნაპოლეტანური პიცა რომ იყოს ნაპოლეტანური, უნდა ცხობოდეს ცეცხლის ღუმელში, აუცილებლად შეშაზე, აუცილებლად მზადდებოდეს იტალიური ფქვილისგან, აუცილებლად უნდა იცავდეს ზუსტად იმ სტანდარტებს, რაც იტალიაში არის და ცოტა ყველი უნდა ეყრებოდეს ზედ, ახლა და მოცარელა და არა იმ რაოდენობის, რაც ქართველებს უყვართ. ამიტომ პირდაპირ ვამბობთ და საჯაროდ პოსტავთ ხოლმე ამას, რომ ჩვენ ნაპოლეტანური პიცა კი არ ვართ, ნაპოლეტანური სტილი ავიღეთ, იმიტომ რომ საქართველოში ქართველებმა გადაწყვიტეთ გემრიელი პიცა გავაცნოთ ქართველებს. მოკლედ ამ ღუმელში, რომელიც იყო უფუნქციო, დავიწყეთ ნაპოლეტანური სტილის პიცების ცხობა. ცომზე ვმუშაობდი დიდი ხანი, იმიტომ რომ ცომი, რომელსაც ჩვენ ღუმელში სახლში ვაცხობთ, არ გამოდგება ცეცხლის ღუმელისთვის ხშირად, ხანდახან შეიძლება გაგიმართლოს და გამოდგეს, ხშირად არა. სჭირდება სპეციალური სოუსი, არ გვინდოდა ჩვენი სოუსი ყოფილიყო ყველა სხვა წერის მსგავსი სოუსი, ამიტომ უნდა გქონდეს სხვა გემო. დავიწყეთ ასევე ინგრედიენტებზე მუშაობა და გადავედით მეგობრების ჩართულობით, დეგუსტაციებით, ძალიან დიდი აქტივობებით ყოველდღიურ რეჟიმში ვტესტავდით, ტესტავდით და ვაკეთებდით სხვადასხვა პიცას. საბოლოო ჯამში შევჯერდით, აღვრჩიეთ რამოდენიმე სახეობა და სხვა შორის ბევრი არა. დღემდე ჩვენ მენიუში გვაქვს დაახლოებით 10 პიცამდე, იმიტომ რომ არ გვინდა გადავტვირთოთ ყველა ვინც მოდის, მას აქვს საკუთარი საყვარელი პიცა და კონკრეტული ბიზნით მოდის ხოლმე, ამიტომ არ გჭირდება დიდი არჩევანი, დაბნეულობა და ასე შემდეგ. თავაზობთ გემრიელ სადა საინტერესო გემოებს. დავარჩიეთ რამოდენიმე პიცა და დღემდე აქტიურად ვაცხობთ. მე დარჩეზე კითხები გექნება, შეგიძლია ყველაფერს მე არ მოყვები. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ციგნი, რომელიც საწყისია პაცას ისტორიის, რომელიც პირველადი კაპიტალის, ასე ვთქვათ, მობილიზება მოხერხდა. დაახლოებით აინვესტიციაზე იყო საუბარი და რა იყო ეს კონცეფცია? ზუსტად ჰქონდა 6000 ლარი ანგარიშზე. და ზუსტად ყავდა ერთი კადრი და ერთი კადრით, როცა დავიწყეთ, ამ ადამიანს უნდა ეკეთებინა ცომი, თვითონ და მოეზილა და შესაბამისად ცომის რაოდენობა მაშინ არ იყო ბევრი, უნდა მოგვეზილა დაახლოებით 20-30 ცომი დღის განმავლობაში. და სოუსებს ვაკეთებდი მე. ამდიოდა მუდმივად ნივრის და პომიდორის სუნი, როდესაც მეგობრებს გადავკოცინდი ეს სუნი ყოველთვის თანდამყვებოდა, სახლში ყველაფერს ეს სუნი ჰქონდა. მაგრამ ეს ძალიან ნოსტალგიურად მახსენდება და ძალიან მიყვარს ეს, რომ ჩვენი ისტორია და საერთოდ ამ ცხენია პირიქით მეამაყება ამის. სოუსებს ამზადებდი მე და როგორც ისეთ პიცას ბევრი ინგრედიენტი არ უნდა, მთავარი რამოდენიმე კომპონენტია ხარისხიანი ცომი, ხარისხიანი სოუსი და ზემოდან რაც ლაგდება გემრიელი და ხარისხიანი უნდა იყოს და ყველაფერი იყო იმპორტული. ანუ ერთ კადრთან ერთად მეორე ვიყავი მე და მესამე ჩემ
ჩემი მეუღლე და ჩვენი კიდევ ერთი პარტნიორი ბადრი ხვადაგიანი, რომელიც ახლა არ არის ქვეყანაში სამწუხაროდ, მინიმალური კაპიტალით სალაროსთანაც ჩვენ ვიდექით, სამზარეულოშიც ჩვენ ვიყავით და ყველას ესე მეგობრულად ხვდებოდით და ჩემი დიდი ესე ვთქვათ ვარაუდით, ჩემი ვარაუდის 99% სწორედ ამან გაამართლა ჩვენმა პირდაპირმა კომუნიკაციამ, მეპატრონების ჩართულობამ და არა უბრალოდ დასაქმებულმა კადრებმა, როდესაც დავიწყეთ ეს ბიზნესი, ბევრად უფრო ახლოს მიგვიღო ხალხმა, როცა ყველაფერი იცი და კომუნიკაციის დროს საერთოდ არ კიჭირს და არ ფიქრობ რა უპასუხო მომხმარებელს, როცა წინ გიდგას, ყველაფერი შენი რა, ყველაფერზე პასუხი გაქვს, უფრო მეც ანდოდა ის ფული გულახდილი კომუნიკაცია მყარდება. მე როგორც შესავალშიც თქვი, ძალიან ესე ვთქვათ გამორჩეული ადგილი დაიმკვიდრა მომხმარებლისთვის თბილისში პაცამ და ესე ვთქვათ ძალიან პოპულარულია იმის მიუხედავად, რომ ბაზარი სხვადასხვა კვებით ობიექტებით არის გაჯერებული. თქვენ შეფასებით, რამ განაპირობა მომხმარებლის ეს დამოკიდებულება? თქვენ პირდაპირი კომუნიკაცია ახსენეთ და ესეც მნიშვნელოვანია, თუმცა წარმოუდგენელია იქ გემოების ესე ვთქვათ დაატვირთვაც არ იყოს და გემოებსაც არ ქონდეს თავისი როლი, როდესაც საქმე კონფლიქტის მნიშვნელობა აქვს, ყველაფერს მნიშვნელობა. წარმატება რამ განაპირობა, ესე ძალიან ძნელია თქვა, გაგვიმართლა. ვიტყვი, ესე გავუმართლა, იმიტომ ძალიან ბევრი ძალიან კარგი ბიზნესი მინახავს, რომელიც დაიხურა. მიუხედავად იმისა, რომ მეპატრონები გადააყვნენ და ყოველდღე იქ იყვნენ, არ ვიცი, მანდ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წარმატების რაღაცა გამართლებას, აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ შემთხვევაში რას ვაკეთებდით, ამას მოგიყვებით, იმიტომ რომ ზუსტად არ ვიცი რამ განაპირობა. პირველ რიგში ალბათ ის, რომ სანდოობა ქონდათ ჩემი და აჩოს მიმართ, იმიტომ რომ კულინარიაში ვიყავით ჩართული, რასაც ვამზადებდით ვიდეოებით, ბლოგებით, ყველაფერს გულახდილად, ალალად, ესე ბუნებრივად, ორგანულად ვაწვდით მაყურებელს. მერე უკვე ადგილზე ხვდებოდით, ვასინჯებდით და თითოეულ პიცაზე ვუყვებოდით რა რატომ იყო. სხვათა შორის პირველი ეტაპი რთული იყო, იმიტომ რომ როდესაც ჩვენი დამწვარი ბჭყალებში კრასტებ მომწვარი პიცები მიიღეს, მასე გავაცანით მომხმარებელს, ყველამ ვერ მიიღო, ვერ ხვდებოდნენ რატო უნდა ყოფილიყო ასე დამწვარი, რომ ვერ ხვდებოდნენ რატო უნდა ყოფილიყო ცომ ამხელა ცომი გარშემო და ეგონათ რომ ან ყველს ვიპარავდით და ცოტა ყველს უშვებოდით ბევრი ცომის ხარჯზე, არა და ეს ასე არ არის, ამაზე პირიქით ბევრს მუშაობდით ხომ და ამ ყველაფერს რომ ვუღეჭავდით, ვაწვდიდით თვეების მერე მივხვდით რომ Facebook პოსტებში, სადაც ჩვენი გაკრიტიკება, ჩვენი ესე ვთქვათ გამაკრიტიკებელი პოსტები იწერებოდა, სადაც უარყოფით რივიუებს გვიწერდნენ, სხვები პასუხობდნენ უკვე ჩვენს მაგივრად. აქამდე თუ ჩვენ ვიყავით მობილიზებული, ყველასთვის პასუხი გაგვეცა, ხალხმა ისწავლა, ჩვენმა გულშემატკივარმა ისწავლა და თავად სცემდნენ პასუხს სხვა მომხმარებელს, ვისაც ახსნა სჭირდება და ხო, ანუ ამას ალბათ მარტო სიყვარულით და კეთილგანწყობით თუ მიიღებ. და კიდე ეს უნდა აღნიშნო, რომ პირველ ეტაპზე, როდესაც ბუღალტრულად დავთვალეთ ყველაფერი, მინიმუმ 10 პიცა უნდა გაგვეყიდა დღეში. ეს იყო ჩვენი მისია, რომ დაგვეფარა ხარჯები, ანუ ხელფასი გადაგვეხადა დროულად, ყველაფერი კარგად ყოფილიყო და ნულზე გავსულიყავით. ეს იყო ჩვენი თავარი მიზანი. პირველად 10 პიცა რომ გავყიდეთ დღეში, სხვა შორს მალევე მოხდა, შამპანური გავხსენით, აღნიშნეთ, მაგრამ ძალიან მალევე უკვე სწრაფად გაიზარდა ტემპი. ხარისხმა თავისი საქმე ქნა, იმიტომ რომ როდესაც ერთ ადამიანმა გასინჯა, მიხვდა რომ ესიამონა, კარგად იგრძნო თავი, არ დამძიმდა, მიხვდა რომ ინგრედიენტები ხარისხიანი იყო, მეორე ჯერაც მოვიდა, იგივე პროდუქტი დახვდა, მესამე ჯერაც და ასე გაგრძელდა. ასევე თუ რამე შეგვეშლებოდა, შეცდომები ბევრი იყო. იყო შეცდომები იმ ხრივ, რომ თუნდაც ცომი არ იყო საკმარისად დაძველებული და შესაბამისად ისეთი არ გამოდიოდა გამოცხობის დროს. ბოდიშისთვის ყოველთვის მზად ვიყავით. კი ბატონო, სხვა Facebook-ზეც ნახეთ თქვენი პოსტები, გვერდის პოსტები, სულ პაცას გვერდზე დაპოსტელი, რომ აი დღეს არ იყო ისეთი, იმიტომ რომ ეს შეცდომა დავში ბოდიში გიხდით. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს თავიდანვე დავიწყეთ, კი, თავიდანვე დავიწყეთ, იმიტომ რომ როდის პირველად როდის მივხვდით, იცით, პომიდრის ესე თქვა სოუსი შევცვალეთ. ხო, იმიტომ ჩვენი ინიციატივით არ შეგვიცვლია, მომწოდებელს დაუმთავრდა, ესეთი პრობლემები საკმაოდ ხშირად ხდება საქართველოში და ვინც სარესტორანო სფეროშია მიხვდება, რა დღეში ვართ. დაუმთავრდა პომიდრის სოუსი და მოგვიწია შეცვლა, მაგრამ ალტერნატივა ვიპოვეთ ძალიან ახლო, ძალიან მიმსგავსებული. ჩვენ თვითონ რო სინჯავდით ამ პომიდრის სოუსში, დიდი სხვაობა არ იყო, მაგრამ დაგვირეკა მომხმარებელმა და ვკითხა, ხომ არ შეცვალეთ პომიდრის სოუსია? ანუ ამაზე ქონდა ძალიან ისეთი გაკვირებული რეაქცია, როგორ მიხვდით, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ძლივს ვარჩევთ, ხო, ძველის და მან გვითხრა ესეთ რაღაც, რომ ყოველდღე გიკვეთავთ, ან ყოველდღე ვჭამთ თქვენს პიცას, ყოველ მივიღებთ თქვენს პიცას, შესაბამისად გემო ვიცი
ზეპირა. ანუ სამი კომპონენტიდან სამი ყველი соусი, соусი სრულება ეგრევე იგრძნო. ამიტომ გადავწყვიტეთ, სანამ თვითონ დაგვირეკავენ, თვითონ მოგმართავენ, ჩვენ თვითონ დავდოთ პოსტი, გავაგებინათ, რომ მერე ჩვენ ვიყოთ სუფთები, გამჭვირვალეები, მაგ მხრივ პრობლემა არ შეგვექნას. ვინ არიან პაცას მომხმარებლები? გულისხმობ რა როგორ ნაწილდება ადგილობრივების და ასევე ტურისტების საერთაშორისო ვიზიტორების წილი. რამდენად არიან საერთაშორისო ვიზიტორებიც პაცას, ესე ვთქვათ, ობიექტში ხშირი სტუმრები და როგორია ხოლმე მათი გამოხმაურება, მათ შორის იტალიელების, რომლებსაც თავით ქვეყანაშიც გაუსი ჯოთკიცა ეს მიმართულება და ნამდვილად ქართველებით დავიწყეთ. პირდაპირ ჩვენ დავიწყეთ მუშაობა ქართველებზე. თან პანდემიის პერიოდშიც გავიხსენეთ და ჩათვალეთ ქართველების გამოკვება პანდემიის პერიოდში სახლებში ჩვენი ერთ-ერთი მისია გახდა ეს მისიონერებად აღვიქვადით თავს და ქართველები იყვნენ ჩვენი პირველი ესე ტარგეტი მიზანი. ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ პიცა არის სახალხო საჭმელი. ანუ ა როგორც ბავშვს უყვარს, ასევე შუახლის ასაკის და მასაკოვან ადამიანსაც ყველას უყვარს პიცა. ამიტომ მან დასაკობრივ ჯგუფს არ გამოუყოფ. რა შეეხება კატეგორიას ქართველებზე გავთვალეთ და თავიდან დავიწყეთ, სწორედ ამიტომ აღნიშნე თავიდან რომ ნაპოლეტანური სტილის პიცა მოვარგეთ საქართველოს, მეტი ყველი დავაყარეთ, მივდით გავზარდეთ ზომაში რომ ეს ყოფილიყო გასაზიარო პიცა და არ ყოფილიყო მხოლოდ ინდივიდუალური როგორც იტალიელებს უყვართ, ხო? აი ეს ყველაფერი ქართველებს მოვარგეთ და მეორე უკვე ფილიალი რომელიც მაგალითად გავხსენით ინგოროყვაზე. გამოიწვია ის რომ ძალიან ტურისტის მოძრაობა, ძალიან ბევრი ტურისტი შემოდინება გამოიწვია ამ ფილიალში. ადგილზე დასასვლომიც არის და ადგილზე დასასვლომისას ჩვენ ძალიან მარტივად ვიღებთ მათგან კომუნიკაციას. ანუ ეს კომფორტულია, მას არ მიაქვს და მიდის, ხო? იქვია და პასუხს გვცემს. ძალიან გაგვიხარდა, როცა მათგან არ გამოიწვია გაკვირვება, არ გამოიწვია, მაგრამ რატომ არის დამწვარი, რატომ არის ცეცხლზე, რატომ არის ქრასტი ამ სისქე, რატომ არ აქვს იდეალური მრგვალი ფორმა, პირიქით. კითხეს, ხო შეიძლება ერთი მაგალითი ძალიან კარგად მახსოვს, შემოვიდა მომხმარებელი სხვადასხვა ბრიტანეთიდან იყო, თურქები, იტალიელი არისო, მაგრამ როცა ვკითხე რა ტიპის პიცას ვაცხობდით და ვუთხარით რომ ეს იყო ნაპოლეტანური, მე ვკითხე ფორმა როგორია, იდეალურად მრგვალია და ჩვენ ვთქვით რა თქმა უნდა არა და კარგი მაშინ შემოვალო. ანუ მან ზუსტად იცოდა რომ ნაპოლეტანური სტილის პიცა ხელით წორდება. ყველა მცხობელი ჩვენთან სხვადასხვანაირად აცხობს. ერთი ოთხკუთხედ პიცებს აცხობს, რაც მე ძალიან მომწონს, ხუთს იდეალურად ერგება. ერთი ცოტა ოვალურს, მაგრამ ზუსტად ვიცით ვინ რომელი პიცა გამოაცხო. მე ვთქვით და სწორედ ეს არის ამ ყველაფრის სპეციე. ხასიათს აქვსო შიგნით. ამიტომ უცხოელებმა ეს იცოდნენ. ქართველებს ვასწავლეთ ნელ-ნელა. ბევრი ეს გამოვიარეთ, გაკიცხვა ამის გამო, მაგრამ მიიღეს და აი ესე განვითარდით. უცხოელები უფრო მზად იყვნენ ჩვენი პროდუქტისთვის და უყვართ, მოსწონთ და პროდუქციაც აფასებელია. წილი როგორ დაწილდება ადგილობრივების და უცხოელების ახლა როგორ შეფასებთ? სხვა შორის ფილიალებზე უფრო ვიტყვი, გაგარინის ფილიალი რომელიც მხოლოდ გატანაზე მუშაობს, არის ჩათვალე 80% ქართველები, იმიტომ რომ არის ახლომახლო ეს ყო ბიზნეს ობიექტები რომლებიც საიდანაც ლანჩზე გადმოდიან თანამშრომლები, არიან მაცხოვრებლები რომლებიც მოდიან და სახლში მიიღებს პიცები და ტურისტებს ვერ დავარქვევდი, უფრო უცხოელი მაცხოვრებლები მოდიან ხოლმე იმ ტერიტორიაზე. რაც შეეხება ინგოროყვაზე, რახან უფრო ტურისტული ზონა და ძველ თბილისს ეკუთვნის, მაინც აქ ხშირად მოდიან უკვე ჩანთიანი ტურისტები, რომლებიც აი გზად გავლისა შეისვენებენ ხოლმე და მიირთმევენ და ინგოროყვაზ შემთხვევაში 50-50-ზე შეიძლება ითქვას. მინდა შევაჯამოთ პაცას ახლა არსებული მდგომარეობა, ორი ფილიალი და რამდენი თანამშრომელია უკვე პაცას გარშემო. იქნებ გამომდინარე რომ ახსენეთ რომ თავიდან იყავით ორნი და მესამე თანამშრომელი რომელიც ამ პროცესებში იყო ჩართული. ახლა სათქო. თავიდან ფაქტობრივად სამი დამფუძნებელი და ერთი თანამშრომელი და ის თანამშრომელი როცა ისვენებდა ვიკეტებოდით, იმიტომ რომ სხვა გზა არ ჰქონდა. ეს იყო პირველი დღეები და შესაძლოა ძალიან მალე დაგვჭირდა კადრის შემომატება. დაახლოებით ჩვენ ერთ თვეში მივხვდით რომ უკვე მეორე კადრი გჭირდებოდა, კი დაახლოებით ორ თვეში კიდე მესამე კადრი დავიმატე და ფუნქციები გადავანაწილე სხვაგვარად, ხო? და დღეს აცას უკვე მეოთხე წელშია და ჩვენ გვყავს 23 თანამშრომელი. ბუღალტერიას თუ არ ჩავთვლით, რომელიც აუთსორსზეა, ხო? 23 თანამშრომელი აქტიურად მუშაობს პაცაში ყოველდღიურად, ყოველ თვიურად ხელფას იღებს და ეს არის ჩვენთვის ძალიან მიღწევა, იმიტომ რომ როდესაც ნულიდან იწყებს საოჯახო ბიზნესს და შენ მე გიჩნდება გარშემო ადამიანები, ახალი ოჯახის წევრები, რომელსაც პასუხისმგებლობა გაქვს აღებული, რომ მათი ცხოვრებისთვის ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობ. ეს დამაგარია. 23 ადამიანი ვართ დღეს. რა პროცესი იყო მათი შერჩევა? რამდენ წაწყვით აქ სირთულეებს? იქიდან გამომდინარე, რომ პანდემიის პერიოდში მოგიწიათ ბიზნეს საქმიანობის დაწყება. ეს არის პერიოდი, როდესაც ძალიან ბევრი კადრი ტოვებს სტუმარმასპინძლობის სექტორს გამომდინარე პანდემიისგან გამოწვეული გამოწვევების გამო. აი რა პერიოდი, რა პროცესი იყო მათი შერჩევა? რამდენ წაწყვით აქ სირთულეებს?
ესე იგი, სირთულეები ყოველთვის არის, ვინც რესტორანოსფეროში მიხვდება, რომ სირთულეები არის, შერჩევაზე მეტად არის სტაბილურად შენარჩუნების პრობლემა, იმიტომ რომ შეიძლება ყოველს უნდა ის მუშაობა და თვლიდეს თავს, რომ მოერგება ამ გარემოს, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო დისხას ვერ დაიტოვო, იმიტომ რომ ან არ გაამართლა როგორც კადრმა, ან უბრალოდ ხასიათებით ვერ მოერგეთ პიროვნულად. პაცასთვის პირველივე დღიდან ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა ჩვენთვის პიროვნებას. საქმეს ვასწავლდით ყველას. ყოველ შემთხვევაში შანს ვაძლევთ. გასაუბრებებსაც ასე ვატარებდით, რომ მთავარია შენ კონდეს განწყობა იყო პატიოსანი ჩემთან მიმართებაში, კონდეს სურვილი რომ იმუშაო, შეასრულო შენი საქმე პროფესიონალურად, დანარჩენს ყველაფერს გასწავლით. ანუ არაფერს მნიშვნელობა არ ქონდა. იმიტომ რომ გინდა არ გინდა ჩვენი პიცა სპეციფიური იყოს, თუნდაც სხვაგან ქონდა გამოცდილება პიცის ხობის, მაგას მნიშვნელობა არ ქონდა ჩვენთვის. აი ასე გადავწყვიტეთ. თავიდანვე ვიყვანდით კადრებს ასე. პიროვნულად მე ვასწავლდით ყველაფერს. კადრების შერჩევა რთული იყო, სხვათა შორის ხშირი ცვლა მოგვიწია თავიდან, იმიტომ რომ პანდემიასთან არ ქონდა კავშირი, რომ არ მოგატყუოთ. უბრალოდ პრობლემა იყო, მაგალითად, შეიძლება მისთვის ყოფილიყო რუტინული საქმე, მარტო 1-2 საქმეს გაკეთება უწევდა. შეიძლება უბრალოდ ხასიათების ვერ შევეწყვეთ, მაგასაც დიდი მნიშვნელობა ქონდა. ჩვენ არ ვამკაცრებდით ჩვენს მიდგომას, იმიტომ რომ მე დაჩ თავიდანვე შემთხვდით, მოდი ჩვენ უშევიცვლებით სხვების გამო, ნუ გავხვდებით მათრახიანი უფროსები, იმიტომ რომ სხვას სჭირდება ეს იმისთვის, რომ კარგად იმუშაოს. მოდი ჩვენ ვიყოთ ის, რაც ვართ და თუ მას ჩვენგან მათრახი სჭირდება ბჭყალებში, რაც არის ყოვლად მიუღებელი ჩვენგან, დაგვტოვოს, რადგან ვერ ვითანამშრომლებთ ერთად. ამიტომ გვაქვს მეგობრული გარემო, პაცაში ყოველთვის არის ერთმანეთს სადმე პატივის ცემა, რაც არის ყველაზე მთავარი. კი ბატონო, ფასებზეც მინდა კითხოთ. დაახლოებით საიდან სადამდე მერყეობს მენიუს ღირებულება და გამომდინარე იქიდან, რომ ნედლეულის ხშირ გაზურებასთან გვაქვს ხოლმე საქმე და ესეც როგორ აისახება ხოლმე თუ გიწევთ ფასების დაკორექტირება. მოგვიწია, ცდილობთ არ მოგვიწიოს ხშირად, რაც ჩვენზე ტყდება, მაგრამ პაცას აქვს ძალიან დაბალი მარჟა. თავიდანვე ასე დავიწყეთ, მაგრამ გადავედით მერე იმ ფაზაში, როცა უკვე რაოდენობაში რახან ყიდით ბევრს, ეს დაბალი მარჟა ყოფნით აბსოლუტურად, რომ კარგად გვემუშავა. დაბალი მარჟიდან გამომდინარე ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევდით გაყიდების რაოდენობას. გვერდჩინა თქვა ფაზაკლებებით რაღაც პერიოდი გაგვესვა და ბევრი გაგვეყიდები და ფასი გაგვეზარდა პროდუქტზე. რამოდენიმე მიზეზია. პიცა, როგორც თავში აღნიშნა, არის სახალხო პროდუქტი და მასში ვერ გადაიხდეს ადამიანი 35-40 ლარს, უბრალოდ იმიტომ რომ ზორმა ადამიანმა გემრიალად მიირთვას, დაგენანება. ანუ პირადი გამოცდილებით ამბობდით ამას და ვჯელობდით ასე. მაგრამ იქნებ გამომდინარე, რომ ზომა იყო დიდი. ისე ვთვლიდით ორი ადამიანის პორციაზე. ასევე ვთვლიდით იმ ინგრედიენტების ფას, რომელიც ჩამოდის იტალიიდან. თან ყველაფერი იმპორტულია ჩვენს პიცაში, ეგრე გამოდის, ამ თხარდეს ეს აღმოჩნდა. ყველაფერი იმპორტულია წყლის გარდა და იქიდან გამომდინარე, ფასის ზრდა იწვევდა ჩვენი ფასის კორექტირებას. ცდილობდით ეს მომხმარებლისთვის აგვეხსნა ასევე პოსტებში. ერთი ლარის გაძვირება, როცა მოგვიწია პირველად, ისე განიცადეთ და ისე ვინერვიულეთ. ყველაზე მეტად განიცდით იმას, რომ მომხმარებელს არ გონებოდა, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ ფული შოვნა და ამიტომ გადავწყვიტეთ გაძვირება და გადავწყვიტეთ დეტალურად აგვეხსნა რას რატომ ვაძვირებდით. მეორეჯერ რაც მოგვიწია კიდე ერთი ლარის გაძვირება და მერე მივხვით, რომ უკვე ორი ლარი გვიწევდა გაძვირება და ამ ლარებს ძალიან ესე თქვა დეტალურად ვითვლიდით ფინანსისტებთან ერთად. ახლაც გავაძვირეთ, ანუ საბოლოო ჯამში პაცა 20 ლარიდან, როცა ყიდა პაცა ჩვენი პიცა 19 და 21 ლარი, სიტყვაზე სხვადასხვა სახეობა, დღეს ავიდა 29 ლარზე. ანუ ეს არის 23 ლარის უმეტესობა, 23 ლარი მინიმალური ფასი და ეს გამოიწვია ზუსტად პანდემიის შემდგომა პერიოდმა, როცა ფასები გაძვირდა და აღარასოდეს აღარ გაიარეთ. აი ესე გამოიწვია. ანუ შოქში ვიყავით ჩვენ, ცხი რა გადა. გავლილი 2023 წელი მინდა შევაჯამოთ, როგორი იყო პაცასთვის 2023 წელი, თუ იყო ეს მზარდი მომხმარებლების წელი, თუ შეგვიძლია პროცენტულადაც შევადაროთ, დაახლოებით ზრდა თუ ქონდა, რამდენ პროცენტულმა კონკრეტულად შეადგინა ეს ზრდა და თუ იყო სიახლეების წელი და ახალი და გეგმების დასახვის წელი. იყო სიახლეების წელი, ნამდვილად იყო. პროცენტულ ზრდებზე შეიძლება ვილაპარაკოთ, მაგრამ ზუსტ პროცენტებს ვერ დაგისახელებთ, იმიტომ რომ არ მოვედი მომზადებული მაკროცენტებით, მაგრამ განწყობით და ხალხის რაოდენობით შემიძლია ვთქვა, რომ გაიზარდა მომხმარებელი, შეიცვალა მომხმარებლების კატეგორია, მეტი უცხოელი შემოდის, როგორც გითხარით, ახალმა ფილიალმა განაპირობა ეს. და რაც შეეხება სიახლეებს, კი აქამდე სხვა შორის ფიქრობდით, რომ ორი ფილიალი რაც ახლა გვაქვს, ამაზე მეტი არ გვინდა, იმიტომ რომ სირთულეს ვაწყდებოდით მის მართვასთან დაკავშირებით, რაც უფრო მეტი ფილიალი გაქვს, მე ძალიან ძნელია იყო ადგილზე აკონტროლო ყველა პიცის ხარისხი, პასუხს ვეღარ სცემ ყველას, იმიტომ რომ შორდები მომხმარებელს და არ გვინდა და მეტი ფილიალი. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ თბილისი ძალიან დიდია, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი მომხმარებელი გვწდა
წერდა რომ გლდანში დაამატეთ, გლდანში დაამატეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოცულობაა მაცხოვრებლების იქ. გადავწყვიტეთ გაგვერისკა და დავიწყეთ ფართიზებ და გლდანში ვიპოვეთ და ძალიან მალე გაიხსნება გლდანში ახალი ფილი არის საკმაოდ დიდი ზომის, ხოთაშორის და ყველაზე დიდი რაც აქამდე ქონია და იქაც ძალიან ხარისხიანი ნაპოლეტანური სტილის პიცები გამოცხება ნაპოლეტანურ ღუმელში, რომელიც უკვე გზაშია და მოდის ჩვენკენ. დაესაცყვეთ, ახლობით რა პერიოდში ფიქრობთ, როგორ გამოცხებით? მარტის დასაწყისში გავხსნით, საპირველ მარტოდ ფიქრობდით, მაგრამ მე შეიძლება ყვილი ეგონოთ, ამიტომ ცოტა გადავწეთ, ალბათ მარტის პირველ კვირაში გავხსნით პაცას გლდანში. რამდენი ადამიანის განთავსების შესაძლებლობას იძლევა ეს ახალი ფილიალი და თუ დაიმატებს გუნდის წევრებსაც პაცა ამ ახალი ფილიალის ფარგლებში? აუცილებლად გუნდის წევრები დაგვემატებიან, იქნებიან ახალი კადრები და რა თქმა უნდა გამოსული კადრები, რომლებიც ახალ ფილიალს გამართავენ თავიდან, სანამ სანდოობა ასე ვთქვათ გამყარდება ახალ კადრებთან მიმართებაში, რაოდენობას რაც შეეხება 40 ადამიანს იტოს დაახლოებით და მეტად ასე ვთქვათ აქტიურად იმუშავებს და მეტი მობილიზება გვექნება იმ ფილიალში და მოკლედ რა, მეტი პრინციპში არც არ ახერხებ. ინვესტიციაც მინდა კითხოთ, დაახლოებით რა მოცულობის ინვესტიცია ხორცელდება უკვე ამ გაფართოებისთვის და ამ გეგმის განხორციელებას? სხვა შორის ჩვენი ინვესტიცია ძალიან საინტერესო დეტალია ჩვენთვის აქამდე პაცას პირველ იგიდან როდესაც გითხრათ რომ 6000 ლარი დაიწყეთ ეს საქმე, არც ერთხელ ჩვენ სესხი არ აგვიღია იმისთვის რომ ახალი ფილიალი გაგოხსნა და წინა ფილიალი ყოველთვის ახალს ზრდიდა და აფინანსებდა. პირველად მოგვიწია ამ გლდანის ფილიალისთვის სესხის აღება, დავიღეთ 100000 ლარი სესხი, რომელიც ჩემი აზრით საკმარისი არ არის, მაგრამ ვცდილობთ რომ ვიმყოფინოთ, იმიტომ რომ ძალიან გვეშინია სესხების. მე დაჩო ბიზნესმენები არ ვართ, მე დაჩო ეს კონკურენტები ვიყავით, რომლებიც ესე ვთქვათ შევედით ამ ბიზნესში, ამიტომ ვუფრთხოდით ამ ყველა და პირველი 100000 ლარიანი სესხი ავიღეთ, სერიოზული სესხი, სადაც ღუმელის ჩამოტანა არის ყველაზე ძვირი, მაცივრებით უზრუნველყოფა ყველაზე ძვირი და დანარჩენს უკვე ჩვენი ხელებით და ჩვენი შრომით ვაკეთებთ. და გამოცდილებით, რომელიც უკვე დააგროვეთ 2019 წლიდან. გოემიოს ნიშანი მინდა მოკითხოთ, ეს აღიარება, რომელიც ბოლო მიღწევა, ესე ვთქვათ, საცხარლო ინფორმაცია. ვისაუბროთ ამის მნიშვნელობაზე და რას ნიშნავს ეს მაყურებელს გადმოვმართოთ. გოემიო არის სტატუსი, რომელსაც პიცერია როგორც მე დაჩოხსნიდით, მაგას ვერასოდეს ვერ ვინატრებდით. და სრულიად შემთხვევით გავიგეთ, ანუ შემთხვევით შევხვდით მათ წარმომადგენლებს და გითხრეს, რომ უი მართლა თქვენ სხვა შორის პოპ კატეგორიაში მოხვდით ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ პიცერიად. მე დაჩი ჯერ ვიაზრებდით, ანუ გვეხუმრებოდნენ, არ გვეხუმრებოდნენ, თან ამის შემთხვევით რომ მიგებ, ძალიან ესა უცნაურია, ხო? და პირველ თავიდან არ სერიოზულად აღვიქვით, სანამ ეს ოფიციალური ზარი განხორციელდებოდა, ბოლომდე არ გჯეროდა და ბოლოს დაგვირეკეს ოფიციალურად და გითხრეს რომ საზოგადოების მოკლედ დაკვირვებით დაკვირვებას აწარმოებენ, გამოკითხვას აწარმოებენ და პოპ კატეგორია არის პოპ, ანუ ხალხის საკვებში პოპულარული, როგორც გითხარით, პიცა არის სახალხო საკვები და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულები აღმოჩნდით ჩვენ და მიიღეთ ეს სტატუსი. ანუ ეს სტატუსი საქართველოს მიშლენი არ გვაქვს, ხომასია მიშლენში პაცა ვერც მოხდებოდა ამ შემთხვევაში, მაგრამ საქართველოსი ყველაზე ღირსეული სტატუსი არის ეს და სწორედ ეს ყვითელი ლამაზი ნიშანი, რომელიც ჩვენს კარტას გარეთ კიდია, არის ყველა იმ შრომის დაფასება, რაც კი ჩვენ გავიარეთ. აი აბსოლუტურად ყველაფერზე პასუხობს. აქ არ არის ფინანსურ დაფასებაზე არანაირი ლაპარაკი, აქ არ არის შემოსავალზე ლაპარაკი. ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ საქმეს და ამას ვიღაც ხედავს. და მათ შორის ახალი მომხმარებლებისთვის დასტურია, რომ ეს არის ხარისხი და აქ ხდება. და კიდევ მეტი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ეს ნიშანი რომ გაქვს, უნდა შემოვა, უნდა მოეწონოს. ყოველთვის იქნება ვისაც არ მოეწონება. დარწმუნებული ვარ, თან ამ ნიშნის მერე ბევრი კრიტიკა მივიღეთ. სხვათა შორის, ეგ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ნიშანი, რომ მოგცეს მეორე, მესამე დღეს პრეტენზიები მივიღეთ. პრეტენზიებს ერთად ვიღებ დელივერისთან, ანუ გატანაზე როცა არის, მეხუთე დღესაც გზაში ეს პიცა ამ ფერს იძლევს ამ ვიზუალს, ან სულ სხვანაირად მიდის. აი ამაზე პრეტენზიას ვიღებ და ყოველთვის ცოტა პასუხი გავცეთ, რა თქმა უნდა, ავუხსნათ დეტალურად ყველაფერი, მაგრამ მეტი კრიტიკა წამოვიდა ამ ნიშნის შემდეგ. არ პატიობენ არაფერს. რა თქმა უნდა, ეს ასეც იქნებოდა. საუბარი მინდა შევაჯამოთ იმ მიღწევებით, რაც პაცას შემთხვევაში გასახებად, რა არის თქვენი შეფასებით ყველაზე თავარი მიღწევა, რასაც ამ წლების განმავლობაში მიაღწია პაცამ კონკურენტული უპირატესობა სხვა ობიექტებთან შედარებით? პირველი მიღწევა, რაც არის ჩვენი, არის ის, რომ დამწვარი პიცებით რომ შემოვედით, ძალიან მალე ხალხმა როცა მიიღო ეს პიცები, ბევრი სხვადასხვა ობიექტი გამოჩნდა, რომელმაც გაბედა და უკვე მათაც დაიწყეს პიცების მოწვა. ეს იყო ჩვენთვის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ პირველად დამწვარია, ეს სტატუსი ჩვენ თუ მივიკერეთ, იმიტომ რომ ხშირად წერდნენ დამწვარია, დამწვარი მოვიდა, დამწვარი და კი დამწვარია, ასეთი უნდა იყოს. მე როგორ სიყვარული დამწვარი სტატუსი მივიკერეთ, იმიტომ რომ ჩვენ მომხმარებელმა გითხრა, თქვენი პიცა დამწვარი არის, სიყვარულით არის დამწვარია და მართლა ეგრეა. და ეს იყო პირველი ნაბიჯი და პირველი აღიარება.
იყენება, რომ სხვებმაც გაბედეს და მიხვნენ, რომ შეუძლიათ თამამად ცეცხლზე აცხონ პიცები, რომელიც მოიწვება, მაგრამ კარგია. მეორე მიღწევა, ჩემი და აჩოსი, აი პირად და ჩვენი მიღწევა არის ის, რომ დღეს გვყავს 23 კადრი. და უკვე მესამე ფილიალი. და მინარჩუნებთ მათ და სტაბილურ გარემოს ვთავაზობთ. ანუ მთელი ცხოვრება მე დაჩო ვიყავით დასაქმებულები და დღემდე ჩვენ ვართ დასაქმებულები პარალელურად. ზუსტად ვიცით რა მხელა მნიშვნელობა აქვს იყო კარგ სამსახურში დასაქმებული. შვიდად გრძნობდე თავს, სტაბილურად გრძნობდე თავს და გარემო ყველანაირად გიწყობდეს ხელს, რომ ადამიანი იგრძნო თავი. აი ამას რომ ვაკეთებთ ჩვენ და თანამშრომლებისგან პასუხად მადლობას ვიღებ და ვიცით რომ ეს ის გვიფასებენ ამ ყველაფერს თავისი შრომით, აი ამაზე მნიშვნელოვანი დღეს არაფერი არ არის და მომხმარებელს ვემსახურებით ერთგულად. კი ბატონო. ბოლოს მინდა კითხოთ, თქვენი შეფასებით რა რჩება სარესტორნო ბიზნესში გამოწევათ, რას უყურებთ თავის სირთულეს დღეს ქართულ ბაზარზე და ბოლოს კიდევ ერთხელ შევეჯამოთ ფილიალის მიღმა უკვე სამომავლო პერსპექტივაში გეგმა და რას ისახავთ და მიზნად რას ისახავთ. გამოწევა სარესტორნო ბიზნესში მე პირადი გამოცდილება და რასაც უწყეს არის პროდუქტები ძალიან ძნელია საქართველოში სტაბილურად ყავდეს მომწოდებელი რომელიც სტაბილურ პროდუქტს მოგაწვდის ხარისხს მოგაწვდის მუდმივად ერთნაირს ერთ თვეში შემთხვევით უცებ არ გეტყვის რომ არაგი ამოეწურა ეს არის ყველა რესტორნის პრობლემა კადრების პრობლემას ვიტყოდი მაგრამ ჩვენ შემთხვევაში არ გჭირდება გამოცდილი კადრი შესაბამისად მაგაზე არ გვაქვს პრეტენზია სხვა რესტორნებს მეტად ჭირდებათ გამოცდილი კადრები ამ სფეროში და მათ აქვთ ეს პრობლემები და რა შეეხება გეგმებს სამომავლო გეგმებს როგორც გითხარით თამამები არ ვართ ძალიან ისე ძნელად ხსნით ახალ ფილიალს იმიტომ რომ გვეშინია რომ ხარისხი არ გაგვიფუჭდეს გზაში ამიტომ ერთი პატარა ესე სურვილი რაც გვაქვს არის იქნებ თბილისის გარეთ რაც ფილიალი გავაკეთოთ ბათუმში მაგალითად იმიტომ რომ ძალიან მოუხდებოდა ბათუმს პიცა და რწმენ რომ მოთხოვნაც არის ხო ფიქრობთ მაგაზე კი მაგრამ არ ვიცი ამ თემაზე მოვალ თუ არა მალე შეთანხმება იმით არა ჯერჯერეული გეკმა მაგრამ აუცილებლად ახალი ფილიალის შედეგები შესაძლებლად კიდევ ერთხელ გელოდებით გადაცემაში ქეთო მე როგორ ციფრებით მოვალ აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის მართლა იმ განწყობისთვის რაც შემოიტანეთ ჩვენს გადაცემაში და უკვე მივხვდი რატომ არის ამდენი მომხმარებელი პაცას გარშემო ეს განწყობა წარმოუდგენელია არ იგრძნობოდეს იმ პროდუქტს რასაც თავაზობთ მომხმარებელს ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქეთო აყურებელსაც რომ გვისმინა ქეთო პაპავა პაცას თანადამფუძნებელი ვსტუმრობ